პოსტერები უნდა ვიყიდოთ, წამო. დედა, როგორი ნაირფერი მაღაზიაა. გამარჯობათ, ბავშვი მოვიყვანე პოსტერებზე. გამარჯობა, ბავშვი უნდა დაუბეჭდოთ? ვაიმე არა ჩემო კარგო, ბავშვმა უნდა დაბეჭდოს. აქ კაცო იმის ფოტოები ბურიტო და ისინი გუშინ არჩევდა. ხო. ნარუტო ქვია მაგას, თვით ვერ დაიმახსოვრე. აი ამ ფოტოს დაბეჭდვა მინდა პოსტერად და კიდე ამის. ვაიმე, ეს იმ მომღერლის პოსტერი არ არის, ანასტასიას რო უყვარს? ლელა დელ რეი. ხო. ლანა ქვია მაგას. მაგას უსმენ და გუშინაც სამერ ტაიმს ედნეს. ნახე მაგისი ჭიქის ნაცედებიც ვიპოვე და ესეც ვუყიდოთ და ეგ პოსტერიც. აჰა. ვაიმე გოგონა, უკაცრავად თქვენ აქ ჭიქებიც ხო გაქვთ? ჩემი მეგობრის შვილს უნდა წავუღო, რა ქვია იმ მულტფილმს ეგ რო უყურებს. მიკი და შორტი. რიკი და მორტი. ბაბა მე რა ვთქვი? კი გვაქვს, აი და სხვა დიზაინებიც არის, შეგიძლიათ დაათვალიეროთ აქ. აჰა. მოკლედ, ჩემ შვილს ლელა დელ რეის პოსტერს ავუღებ. წეღან რო განახეთ და რამე ერთი პოსტერი მინდა კიდე რაღაც ესეთ მუსიკას უსმენს ეგ, ცოტა მძიმეს. აბა, აი ეს პოსტერი ნახეთ ქალბატონო. დედა, რა არის კაცო ეს? ამის შიშით ოთახში ვეღარ შევალ. გაწიე ერთ იქით შენი ჭირიმე. დე, მე ვნახე ყველაფერი და ეს ჭიქაც ავიღე იმისთვის და წამო გადავიხადოთ. ჯამში გამოვიდა 73 ლარი. აჰა. ის საშიში პოსტერი ხო არ ჩამიდე? არა, არა. აი, ინებეთ.